ახალციხის გამგეობაში საჯარო მუხელეთა შესარჩევი კონკურსის მესამე ეტაპი მიმდინარეობს. დღეს მიწვეული 27 კონკურსანტიდან გასაუბრებაზე 5 მათგანი გამოცხადდა. 7-კაციანი საკონკურსო საატესტაციო კომისია, რომელსაც გამგებელი ზაზა მელიქიძე ხელმძღვანელობს, ადმინისტრაციისთვის კადრებს 9 თებერვალსაც შეარჩევს. კონკურსის მესამე ეტაპზე სულ 58 პიროვნებაა მიწვეული. გასაუბრების შედეგები კონკურსის მონაწილეებს გადაწყვეტილების მიღებიდან 5 დღის ვადაში ეცნობებათ. შეგახსენებთ, რომ ახალციხის მუნიციპალიტეტმა საჯარო მუხელეთა შესარჩევი კონკურსი 30 ოქტომბერს 28 პოზიციაზე გამოაცხადა. კონკურსის გავლის სურვილით გამგეობას 567-მა მსურველმა მიმართა. გასაუბრების ეტაპი მიმდინარეობს მშვიდ ვითარებაში. დღეს დახვალ გასაუბრებაზე მოწვეულია 58 კონკურსანტი. ვფიქრობ, ხვალ დღის ბოლომდე დასრულდება გასაუბრების ეტაპი. მე მოგშეტანილი ვალის გამგეობაში, გამგებლის თანაშემწის სპეციალობით, განხრით. რა ვიცი, გასაუბრება არ იყო რთული, მაგრამ მაინც იყო რაღაც სირთულეებიც, მე ვინაიდან თანაშემწეობასთან დაკავშირებით რაღაც ისეთი შეკითხვები დაისვა, მაგრამ მაინც გავართვი თავი.